ლევან დადუნაშვილის მამა არის აქციაზე, ის სიტყვით გამოდის და ამიტომ ჩემო ზაზა ჩვენი ტკივილი საქართველოს ტკივილია და ამით ამაყი მამები ვართ. მაგრამ ის გამოძიება რომ დამთავრდეს, მე მოგიწოდებ. ის ხალხი ვინაც ზიხარ ტელევიზორებთან და თქვენ შვილებს ხელს აბარებთ, გამოვიდეთ ყველა და მიმართოთ იმათ, რომ თავისი შვილები, ის მშობლები, მშობლები მაშინ იქნებიან, ეს ტრაგედია მაშინ აღარ განმეორდება, როცა ვაიძულებთ იმას იმ თითოკაცებულ ხალხს, რომლებიც სახში შედან და არ გამოყავთ თავის შვილები, რომ ჩვენება მიცეს, სწორი გამოძიება წარიმართოს, სრული გამოძიება წარიმართოს. ზაზა, შენ გვერდშივა, თავრობა ჩვენს გვერდშია. დავდგეთ ერთად და გამოვიძიოთ შემო ძმაო. მიცეთ შანსი, სადაც გინდა პრეზიდენტი გაწყოს, პრეზიდენტთან შევიდეთ ერთად. პარლამენტის თავმჯდომარეა, პარლამენტის თავმჯდომარესთან შევიდეთ. პრემიერ-მინისტრია, პრემიერ. მე ამ ქვეყანაში ცხოვრობ, ამ კანონებით ცხოვრობ. რევოლუცია მე არ მაწყობს. მე მინდა ჩემი შვილის ფლელი ბოლომდე დაისაჯოს. სამართლით მეც არა ვარ გმაყოფილი, მაგრამ ჩემო ზაზა, დღეს გამოსავალი არის ეს. ბოლომდე არის ინსტანციები, სადაც არის გასარკვევი, სადაც არის, სადაც უნდა საღი აზრის დაждდომა და ყველაფერი ისე გაიშიფროს, როგორ შენ გულს და ჩემ გულს უნდა. როგორ ჩვენ ვითხოვთ. ტყუილი არ არის, ეს არის სიმართლე. სიმართლე უნდა გაი. თუ კი კითხვები დარჩება ამის შემდეგ, მე შენ გვერდში ვიქნები. მე შენ გვერდში ვარ ყოველთვის. მაგრამ პატივი უცეთ შუმდარ მამა, ძალიან გთხოვთ, პატივი უცეთ. არ შეიძლება ასე. მე არადა ხო? არ მაინდ, მე ვამბობ ჩემ პოზიციას, რომელიც მინდა დავაფიქსირო და რომელიც მინდა გამოთქვა წველი გული. მე არ ვარ გმაყოფილი ბოლომდე გამოძიება. ამიტომ თუ კითხები რჩება, უნდა გამოიძიოს იმ სახელმწიფო, რომელ სახელმწიფოში და ცხოვრობ. ამიტომ მე ბოლომდე ვენდომოდი გამოძიება შენიცი და ბოლომდე ველოდებოდი ყველა კითხვის პასუხის გაცემას. შენ ჩემო ძმაო, დღეს კითხვებზე პასუხი გასაცემი. მე შენ გვერდში ვარ, მაგრამ სადაც გინდა, როგორც გინდა, მაგალითად პასუხს აღარ ვაცემ.